საღამო მშვიდობის. დღევანდელი გადაცემის გმირი სასულიერო აკადემიის გალობის ფაკულტეტზე სწავლობს. ფოლკლორის ეროვნულ ცენტრში კი მუსიკის მოყვარულებს თავადასწავლის სიმღერას. იმავდროულად ანსამბლ ლაშარის წევრია. მღერო და ონის ბიჭუნათა ანსამბლ ბიჭუნეებში უკრავს ხალხურ საკრავებზე და აგროვებს რაჭის უძველეს, უცნობ და მივიწყებულ სიმღერებს. ამ ისტორიის ავტორი კი მხოლოდ 21 წლისაა. თორნიკე სხიერელი ონის რაიონში დაიბადა და 7 წლიდან ფოლკლორის ნიმუშებს აგროვებს. მან მაღალმთიან სოფლებში არაერთი ექსპედიცია მოაწყო და მის არქივში უკვე ასეულობით სიმღერა ინახება. თორნიკე რაჭულ საკრავებს თავადაც აკეთებს და მასზე დაკვრას სოფლის მოსახლეობასაც ასწავლის. მოდით ერთად ნახოთ ძველი ფოლკლორის ახალგაზრდა შემგროვებლის ისტორია იმედის გმირებში. Ეთერა ბაბიო! სადა ხარ, გამამხედე? თორნიკე ვარ. როდის მოხედი ბებო, სადა ხარ? აი, ახლა მოვედი. რა შვებით, ხომ მშვიდობაა სოფელში? არა გიშავ მშვიდობა, მე როგორ ახარ? არა გიშავ შვენც, რავი, ნელ-ნელავა. რა გამოიხსენეთ, რა არის ახალი? Ფერი ბელებდა ყველაფერი. შენ როგორ ახარ, აშურები ოჯახი? კი არა გიშავს, მადლობა მომედი. ხო არის მშვიდობა სოფელში? მშვიდობა არის, მშვიდობა არის. გაიხარე ცოცხლე. მომდანში, მომდან. ამ სოფლებში სადაც ახლა ვიმყოფებით, უდესი განძი ინახებოდა საუკუნების მანძილზე და რომ ნელ-ნელა მიჩქმალა. გამომდინარე აქედან გამიჩნდა სურვილი ამ სოფლებში ჩამეწერა ის მუსიკალური ფოლკლორის ნიმუშები, რომელიც აქ მრავლადაა დაფიქსირებული და დღემდეა შემორჩენილი. ამიტომაც მოუხშირე ამ სოფლებში სიარულს. ბავშვობიდანვე ვიყავი დაინტერესებული ამ საქმით. გამომდინარე იქიდან, რომ მე ამ ყოფაში მიწევდა ცხოვრება და ბევრჯერ დავსწრები ვარ დღიასვერს დღესასწაულებზე ქორწილებში, სადაც ეს სიმღერები სრულდებოდა და ძალიან ახლობელი და შინაურია. ბავშვობიდანვე ვიწერდი ამ ტექსტებს, უცხო ტექსტებს, რაც იყო. სიმღერებს ვიმახსოვრებდი შეძლებისდაგვარად და საკმაოდ რაღაც ნაწილი ბაზა შეიქმნა ამ სიმღერებისა და გამიჩნდა სურვილი, რომ ეს ბაზა უფრო გამდიდრებულიყო. სულ რამოდენიმე წლის წინ აღმოაჩინე, რომ ამ ნიმუშების ძალიან კარგი შემსრულებლები სწორედ ამ სოფლებში იმყოფებიან და ფოლკლორი მოგიხსენებათ ისეთი რამაა, რასაც დრო ძალიან მალე სჭამს და არ მინდა, რომ ამ ხალხმა ეს თან წაიღოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მასალა გაჰყვა მათთან. ეხლა დაიწყებ თქვენ ელადე იდა და მოგძახებს ეთერი ბებია. მერე გაბრიელი წაგართ მე. შენ ტყონი პირველს და მე დანარჩენები ბანში ტყვიან. მერე ისევე გაბრიელი ტყვის და პირველს მისახებს ეთერო. და თქვენი ტყვით ბანს მესამე კუპლეტზე. კაი, მოიცა ერთუთი? მოიცა ერთუთი? დავიდა. ლალე რატომ არ ჩამოიარე მე რომ დაგიბარე. Lale, mi ta marcia moviare,
რომ არ იყო მთვარე ლალე მიდამარჩა მოიარე რომ არ იყო მთვარე ლალე ამ სიმღერებს რასაც ჩვენ მღერით ახლა ჩემი მშობლები მღეროდნენ ჩემი მშობლები იყვნენ მომღერალი ოჯახი და ვისწავლე იმათგან გარამოდენმე წლის მერე პატარა ბიჭია მოვიდა და თხოვა რომ ეს სიმღერები ჩაგვეწერინებინა და ვაჩუქეთ მომღერეთ მოვიწადინეთ ძალიან გულისყურით სონიკი ამ საქმეზე ძალიან გვიყვარს ძალიან აფასებს და უნდა რომ ეს ჩვენი ძველებური სიმღერები არ დაიკარგოს და შემორჩეს სოფელს ჩვენც აფასებს და უდგებთ ხარში რაც შეგვიძლია ამის მერე ამ სიმღერის მერე მე კონცერტი წამყვანა თორნიკემ და ექვსი ვაჟიშვილი მყავა და მეშვიდეშვილად თლიჩემ თორნიკეს რომ ასე გულით კიდი ჩვენ სოფელს და ასე გაქცეს ყურადღებას არ უნდა რომ ჩვენი ყველაფერი დაიკარგოს და არ გამორჩეს პატარა არის მაგრამ მე მგონია ჩემი ჭკვით დედაშვილად დავლოცავ რომ მიაწეს ბევრს ვენახებს კარგი თორნიკე კარგი ბიჭი არის დახმარება უნდა ყველანაირად დაიარება სოფლებში აგროებს სიმღერებს და თუ არ მივეხმარენით ხალხი დაიკარგება ყველაფერს მარტო თორნიკე რას იძამთ ახლა მოწადინებული არის ძალიან თორნიკე ამ საქმეში და დახმარება უნდა კარგი კარგ საქმეს აკეთებს უნდა რომ ხალხმა არ დაკარგონ ძველ ტრადიცია და სიმღერებიც იყოს და ყველაფერი თორნიკე დღეს აკეთებს საშვილიშვილო საქმეს ეს არა მარტო ჩემი აზრია არამედ მთელი ჩემი სოფლისა და მთელი ჩემი რაჭის თორნიკე ცდილობს რომ ქართული და განსაკუთრებულად რაჭული და ასევე ყველა კუთხის ფოლკლორი წარმოაჩინოს და ის დალექილი ადრე ამ სოფლებში რომლებიც ადრე ჩემი ბავშვობის დროს ის შესანიშნავი სიმღერები სრულდებოდა დღეს მივიწყებაში წავიდა და ცდილობს რომ ეს სიმღერები წინა პლანზე წამოწიოს აატიპტიბოს და საშვილიშვილოდ მომავალთაობას შემოუნახოს ჩება სალამში დავით თორნიკე მართლაც კარგი ბიჭია პირველად რომ გავიცანი მთელი ღამე გვამღერა დაგვათენდა კიდევაც სანამ კარგად არ ჩაიწერა ყველაფერი არაჩვეულებრივი ხმა აქვს შესანიშნავად მღერის სხვადასხვა საკრავებზე უკრავს და ჩვენც გვასწავლის 21 წლის ბიჭია და რამდენი რამ მოასწრო ხშირად დაიარება სოფელში ფოლკლორის მასალებს აგროვებს ჩვენც გვასწავლის და თვითონაც შესანიშნავად აკეთებს საშვილიშვილო საქმეს
ჩვენთან რა თქმა უნდა მოსახლეობის დასლასთან დაკავშირებით ფოლკლორის და ეს ძველი სიმღერები და ეს ძნელად სათქმელია, მაგრამ უკვე დავიწყებას ეცემა. Და ჩვენს თაობებს, მომავალ თაობებს აუცილებლად დაჭირდებათ. Აუცილებლად დაჭირდებათ. Და ეს შესანიშნავი საქმეს აკეთებს ჩვენი თორნიკე. Panma ცოტა odna una dasas. Baris tamsa, baris tamsa. Odna vasilos pirotka meore, mas meore pichi. Ეს რა თქმა უნდა უდგავართ გერჩი მეგობრები, რითაც შეგვიძლია ეხმარებით. Ჩვენ თუ სამე შევხვდებით ისეთ განსხვავებულ და ახალს, როგორც ჩვენც მაგრამ მივიწყებულ ნიმუშს, შევახსენებთ თქვენ თორნიკეს ვეტყვით, რომ აუცილებლად მოიძიეს, მოდის თორნიკეს ნახულობს და თავის საქმეს აკეთებს. Ეს ძალიან კარგი საქმეა და ჩვენ რითაც შეგვიძლია და რითაც შეგვიძლია უდგავართ გერჩი. Ამავდროულად საფულობით როცა ჩამოდის მუშაობთ ერთად იმ ძველ სიმღერებს რომლებიც ჩაწერილი აქვს ვამუშავებთ და გვქონდა ერთი საჩვენებელი კონცერტი. ასევე ვიყავით წასულები ფესტივალზე, მუსიკალურ ფესტივალზე ათოში. Დაიბადა მას შემდეგ ჩვენს ოჯახში სიმღერა ესმის მუსიკა და რა თქმა უნდა გასაკვირი არ არის თუ მან სიმღერაც ისწავლა და თანაც უყვარს კიდეც ეს. ონში რო ჩამოვა შეჭამს ლუკმას და გადაიკიდებს აპარატები რაც აქ არ ვიცი რა გადაღება გადაღების საერთოდ და მიდი სხვადასხვა სოფლებში და იქიდან გვირეკა ჯავრი გვაქცევს ღამე მომივიდეს ვერ მოდის. აცოცხლებს ამ სიმღერებს და მიაქმერე და წერს თავის სადაც ფოკურის ცენტრში. ასე რომ მადერების მეტი არ შემიძლია თქვა. Thank you.
პირადად როცა ფიქრობ რომ აი შეიძლება რომ როდესმე დაიკარგოს ქართული სიმღერა მაგალითად, მაგრამ როცა ფიქრობ თორნიკეზე, აი მაშინ დარწმუნებული რომ არასდროს არ დაიკარგება რაჭული სიმღერა. როცა ფიქრობ ასეთ ადამიანებზე სხვაგან სხვა კუთხეებში, ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ქართული სიმღერა არ დაიკარგება და თორნიკე არის განსაკუთრებული ადამიანი ამ მხრივ, იმიტომ რომ ის არამარტო ქართული არამარტო სიმღერის ნიმუშებს აგროვებს, არამედ აგროვებს საკრავიან ნიმუშებს, არამედ უკრავს საკრავზე, ტექსტუალურ მასალას ეძებს. ეს არის სულ ყოფილად, ასე ვთქვათ, ეძებს ამ ნიმუშებს და შეიძლება პირდაპირ ვთქვათ, რომ აი ამ თაობის ადამიანი დღეს მეორე არ მეგულება მე რაჭველი ყოველ შემთხვევაში, ხო, მინდა ხაზი გავუსვა ამ თაობის ადამიანი, რომელიც ასე სრულყოფილად მოასწრო 21 წლის ასაკში შეესწავლა რაჭული ხალხური მუსიკა. Საკრავების საკმაოდ დიდი ნაწილი სამუზეუმო ექსპონატია. წუხარ რომ დღეს ბერმა არც კი იცის მის სახელწოდება. არადერთ დროს ამ საკრავებზე, იგივე ჭიანურზე, დაირაზე, მუსიკაზე, სტვირზე შესაძლოა ეთერის გაბრიელის ვახტოს და იზოლდას წინაპრები ასრულებდნენ. უდიდესი განძი, რომელსაც ფოლკლორი ჰქვია, რაჭის სოფლებში დღემდე ინახება და არ მინდა რომ ის დაიკარგოს. ამიტომაც მოუხშირე რაჭის სოფლებში ფეხით სიარულს.